ხობს ანუ როგორი სხვადასხვანაირი არის ცხოვრება ქალაქსა და სოფელში. ძირითადად ჩემი ცხოვრების ნაწილი ქალაქში მაგდა ცხოვრება. 3 წელია, 4 წელია, 4 წელია უკვე აფცხოვრობ საჩხერეში. ესე იგი ყველა ადამიანთან გაქვს პირადი დამოკიდებულება. მაღაზიაში შედიხარ, გამყიდველი გქცნობს, იცნობ. გამარჯობა, გესალმება. მოიკითხავ, მოგიკითხავს, მეხთვი, ანუ ყველასთან გაქვს პირადი დამოკიდებულება. იქ აგერ გუშინ პარიკმახერმა ეს დილით მიდოდა შემეჭრა თმები და მე დაურეკე და მე ხო ბევრი ხალხი მყავს. მე არ მეცალ. და მე გვიან დაურეკე და ეხლა მივდივარო და მეო საღამოთიო თუ გინდაო მეო სახლიდან უნდა წამოვიდეო გვიანო და დაგიღებო კარებსო და შეგჭრივო სხვათა რა ჯიგრულად ხო და აი ეს ახლა ნახე რა кай რაღაცა არის ხო თითქოს ეს არის რა ცხოვრება რა უშუალო აი ხო აი ციუათ იქ დაგეგმილათ იქ ქალაქში როა 5 საათი გახდა და კარგად იყავი და კარგად იყავი არანაირი პირად დამოკიდებულება არაფერი წადი 5 წუთი დაგაგვიანდა შო მოხსნიადეთ ხო და ველგან აი აქ სოფლებში რა არის ძალიან შინაურული დამოკიდებულება რა პირადი დამოკიდებულება ყოველს შენთან პირადად შენთან აქ როგორც ადამიანს შეხედავენ და თვითონ იქ თბილისში ხო ხარ პროსტო ადამიანი ხარ ერთ-ერთი რა რა ვიცი ერთ-ერთი კლიენტი ხარ ხო ერთ-ერთი კლიენტი ხარ მნიშვნელობა აღარ აქვს კენში ამოუვიდა უკვე ცისფერი თვალები გაქვს წვანე თვალები გაქვს ვინ ხარ რა გვარი ხარ ვისი ხარ აი კიდია ლიშბი ახლა დროზე ხა გაგიშვას და აქ ეგრე არ არის რა ვინ შემოვიდა იმას ის ვინ არის რა აცვია და ჯიჭორავებენ მერე და აი ეს აი ესეთი ორგანული არის სოფელი ესეთი ნამდვილი არის რა ადამიანურია და ხო ადეკვატური არის ბიჭო და აი ეს სიხარული აი გამოდიხარ სახლიდან და ბირჟა არის იქ ყველა ერთად ფუსფუსებს რა ანუ ერთიანობა არის სერიოზულად იქცნობა სოფელში ერთიანობა. შეიძლება თვითონ სოფელში მაცხოვრებლები ამას ეხლა ვეღარ გზნობენ ისე კარგად, იმიტომ რომ ამაში იხარშებიან როგორც მაშინ სამშობლოზე თქვი, სანამ არ მოწყდები ამას და ძალიან ბევრი ვინ სოფლიდან წავიდა და როგონიათ რომ ევროპაში წავლენ და იქ რაღაცას იქ ხო იცი რა ატომას დადიან ევროპაში ეხა იმისთვის არ დადიან რომ ნობელის პრემია აიღონ რა. მე ენატრებად, იჟები ვითენატრებად, ცუდად ხდებიან, კაცო, ძალიან ცუდად, ძალიან ბევრი სტრესს განიცდის, ძალიან დედები აქტირიან, იქ ისენი იქტირიან და გონიათ რომ იქ რაღაცა საშოვარზე წავიდნენ, აუცილებლად უნდა ქნან რა. ორი კვადრატული მეტრი მიწა გეყოფა იმისთვის რომ რა, შიფშილით არ მოკვდედა. ელემენტარულად თუ გაანძრევ კიდე რაღაცას სხვა ორგანოებსაც ექნება რა, რაღაცა საკმარისი რა. თუ შენ არ გაქვს წარმოდგენა რომ მე აი როგორც ტელევიზორში აი ისე უნდა ვიყო რა ან რაღაცა ეგეთი ანუ ეგარ შეთაგონება კაპიტალიზმის გვერდითი ეფექტია ერთ-ერთი ალბათ რა იმიტომ რომ გეუბნებიან ბობოლო სულ ნამდვილად ხო და რა აკაი დღეს ხო და ისიც გინდა ჩემი პროდუქტი უკეთეს საღამოსთვის იმის პროდუქტი აი ამას ხო და მე მინდა რომ აი ეს ეხლა რაღაცა განცხადება პრადავიც როგორ არის ქართულად აი შეტენო შევტენო რა მოსახლეობას სოფელს დააკვირდით რა სოფელი არ სოფელს დააკვირდით აი როგორ კარგად გძნობთ როგორ თავისუფლად გძნობთ თავს სოფელში რა ჩადით რა სოფელში რა просто ერთხელ რა არ შეაფასოთ რა ხალხი რა არ შეაფასოთ არ მოითხოვოთ იმისგან ქალაქელობა ან რაღაცა ისეთი დამოკიდებულება რას თქვენ გონიათ რომ უნდა გქონდეთ ავტომატურად რატომღაც დაანებეთ თავი რა შეხედეთ როგორც ადამიანს და დაინახეთ ვიყავი ისე როგორც წყლიდან ამოყვანილ თევზი თუნდაც რა ნუ ეცდები რომ წყალი შექმნა იმ შენ გარემოში ხო რაღაცა შენი ისე წყალი შექმნა და ამოყვანილ თევზი ხარ შენ გარემოში დაინახეთ როგორი მარტივი ადამიანები ცხოვრობენ რა როგორი რა ცოტა არის საკმარისი რა იმისთვის რომ უბრალოდ ორი ადამიანი ეს დაждდეთ და ერთმანეთს მოესიყვარულოთ აი მეტი რა გინდა რა გჭირდება ამისთვის კაი მაქსიმუმ ჩაი მაქსიმუმ ეთიოლი ამცხარი აი მეტი რა აი რა გინდა მეტი რა და რისთვის ვაკეთებთ აი ვიშოვეთ მაყუთი თბილისში აი მაგარი ორი სართულიანი ბინა გვაქვს ან რაღაცა და რა მე რისთვის გვინდა ეს რომ სინამდვილეში რისთვის რომ მოვიდე მე ჩვენთან და დააგვიჯდნენ და გველაპარაკონ ხო ეგრე არის სინამდვილეში ხო მაინც იმისთვის ვაკეთებთ ამას რომ და ჩვენც მიცოდეთ თქო ხო მაინც იმისთვის ვაკეთებთ ამას რომ
ერთმანეთთან ურთიერთობთ, ანუ ფულსაც მაგისთვის შეულობ წინამდვილეში რა, რომ სიყვარული მივიღოთ რა. ესე იგი თავი ყოფილა სიყვარული, ანუ ჩვენ რაც გვინდა იმ ფულითაც ხო სიყვარული გვინდა და სიყვარული კიდე დეფოლტ ფუნქცია არის ადამიანის. აი მოგოვყვება და შეგვეცი რა. სიყვარულის გარეშე არ არსებობს ადამიანი, რა სიყვარულის გარეშე. არსებობს ადამიანი, რომელიც სიყვარულს ახლა არ გზნობს, არის სერიოზულად გაფანტული და ძალიან გაფანტულია რაღაცაში არის ნერვიული. მაგრამ სიყვარული ის როგორც კი იმას შეკრავ იმ ადამიანს, სიყვარული იქვე არის რა. სიყვარული იქვე არის. ხო და არ ვიცი. ანუ ზოგადად შევხედოთ სოფელს. სოფელ დღეს მithumetes ახლა გზები არის, ყველაფერი არის, უკვე ვავი, გაზი არის ყველგან, დენი არის ყველგან, ინტერნეტი არის ყველგან, აგერ ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტი მაქვს, აი აქ ტყეში. მე არ ვიცი რა, სასწაულ დროში ვცხოვრობთ რა. რა გვინდა ამ ქალაქში კაცო? რისთვის ვიკეტებით ამ კაროპკებში? მეზობელი მეზობელის არ ელაპარაკება? რისთვის არის ეს ყველაფერი? ანუ არ არის არანაირი პლატფორმა ქალაქში, არ ქალაქს არ აქვს ფუნდამენტურად პლატფორმა, სადაც ხალხი შეიკრიბება ერთად. სადაც ხალხი შეიკრიბება ერთად კი არა, სადაც სიყვარულს გასცემ მიიღებ. მთელი ქალაქი, ქალაქი არ არის მაღაზე მოწყობილი. თითქოს ხო პარკში წახვალ და იქ შეხვდები და უშათად. კი, არის ეგეთი, პტრაზეული, კუსტბაზე ახვალ, ლიზისტბაზე ახვალ, იქ ბოტანიკურ ბაღში კი ბატონო და იქ ცოტა შეიძლება მოეშვა და მაგრამ მაგისთვის რა უნდა ქნა? მაგისთვის რა უნდა ქნა, იცი? უნდა დაელოდო შაბათკვირას. მე რომელიღაცა შენი მეგობარი შეიძლება ვერ მოვიდეს. სადღაც ის, მე ისევ გაგექცევა, ისევ დაგირეკავენ, ისევ სამსახურში. საცობში მოხვდები. საცობში მოყვები და ჩაგეჯმევა იმ ბოტანიკურ სიხარულში რა. ხო და ამით და აქ კიდე ერთ ნაბიჯს ვერ გადადგავ, რომ ბუნებაში არისო რა, სოფელში. ანუ სახლიდან გადიხარ და უკვე პარკში ხარ, უკვე ბოტანიკურ ბაღში ხარ, ყველა შენი მეზობლების ბოტანიკურ ბაღში არიან და დაჭექით და ილაპარაკეთ და რა ვიცი, რაც გინდათ ისქენით. მაგის დავატირე, რა გინდა სად მიდი? ძრავების ზუზუნი არ მოდის არ საიდან და ანუ ფანჯერას თუნდაც დაკეტა, უუ, მიხურავ სიჩუმეა გავა. და თან ბიჭო გაბიგებია და ანუ ცხოვრებაც ხო უფრო იაფია. სახლები უფრო იაფიღებს. წამოდით დაანებეთ. კი, ახლა თუ წამოხოთ გაძვირდება, მაგრამ გაძვირდეს მართლა, სადაც ძვირი უნდა იყოს სახლი, იქ არის იაფი და სადაც იაფი უნდა იყოს, იქ არის ყველაზე ძვირი. მაგის დედავატი როგორ შეიძლება რაღაცა ამ ხელა ოთახი ღირდეს რაღაცა 200 სახლის ფასი, რომელსაც რაჭაში თუნდაც. ხო და რაჭაში სახლები ბიჭო პროსტო აი იმაშება, იმარხება რა თავისით რა, ისეთ დონეზე, ისეთ ცუდად არის რა. აა 10000 ლარის ფარგლებში არის ყიდება სახლკარი. დღეს ამ მომენტში არ ვიცი როგორ აფასები, მაგრამ ჩემ სოფელში მარტულში მაგალითად ანუ 7000-8000 სახლი ეზო ყველაფერი ზეროა რა. ეგეთ ფასები იყო, როცა რაღაცა იყიდებოდა. ხო და ეს იმედია შეიცვლება რა. ანუ ჩვენ მართლა ერთიანობა რამე სანამ ფეხბურთის მატჩს არ მოვიგებთ ბრაზილიასთან 5-0-ს, მანამდე არ უნდა ვიყოთ ერთიანები? თუ რა, თუ სანამ აფხაზეთს და უსეც არ დავებრუნებთ, ო, თუ როგორ უნდა დავებრუნოთ თუ ერთიანები არ ვიყავით ჯერერთი? რანაირად? რა უნდა შეთავაზო შენ ახლა აფხაზთან რომ მიდიხარ? კი, მე ახლა იტყვის ვიღაცა რომ აფხაზი არ არსებობს, ესენი აფშუები, ესენი აი ჩამოთრიეს იქიდან. რა მნიშვნელობა აქვს რა? ადამიანი იქ საკუთარ სახლში გზნობს თავს, რა მნიშვნელობა აქვს, ხო? და ადამიანი არის რა, იცით, ჩვეულებრივი ადამიანია, ჭამს, ჯვავს, უყვარს და რა ვიცი, ყველაფერი, ხო და შენ რო ასეთი ამპარტავანი იმით მიდიხარ, ხო, იქ მე ჩემია ისე და ზადი გააჯვია, ეს ნუ ეს ახლა რო არ იმუშავებს, რა თუნდა ლაპარაკი და ეს არ შეკრავს ქვეყანას და რომც ეგრე შეძლო და შენ აი ძალით აფხაზეთი დაიბრუნო, ხო, ის მაინც გრძნობა გექნება, შენ რა გახდება ეგრე, გრძნობა გექნება რომ ის რაღაცა ცუდი მოხდა რა. მოდი მიკროფონთან შე. ხო და ჩვენ რეალურად რო აფხაზეთის და ოსეთის გახდეს ახლა ჩვენი ისევ და გავერთიანდეთ, ხო, ჩვენ გვინდა შევთავაზოთ რაღაცა. ჩვენ უნდა შევთავაზოთ ჩვენი სიბრძნე, უნდა დავანახოთ რომ აი ჩვენ ნახე გვიყვარს ერთმანეთი. ნახე ჩვენ როგორ გვიყვარს ერთმანეთი. არ გინდათ ჩვენთან ჩაგვეხუტეთ რა. ნახე ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი აი ესეთი ერთმანეთი გავიტანოთ. ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს მოვეფეროთ. თქვენს მოგეფერებით. თქვენს რა თქმა უნდა, ნახე ჩვენ რა კარგებია. ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს მოვი. ჩვენ ნახე რა კარგი დაუშვათ
როგორი სოციალური პროგრამები გვაქვს, რა კარგად უფრთხილდებით ერთმანეთს. ნახე, ნახე როგორი ორგანული, როგორი ჰარმონიული ქვეყანა ვართ. არ გინდათ ჩვენთან? რა შევრიგდეთ? მოდი, ის ხალხი უკვე დიდი ხანია შეიძლება უკვე ცოცხალიც აღარ არის, ვინც იომა მაშინ და ეს ტკივილი აღარ არის ესეთი მძაფრი რა ნახე. შეიძლება ჩემთვის აღარ არის, შეიძლება არის ვიღაცა, ვინც ну, რა თქმა უნდა, ვიღაცა იქნება, ვინც ბოლონდ დაბოღმილია და აქეთანაც ბოლონდ დაბოღმილი და ეგენი როგორც გერტენები, მოკლავენ ერთმანეთს. კი, ერთი ორი რაღაცა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ეს ხო არ არის ზოგა, ну, ყველაზე აღწევდება ეს რა. ის ხალხი მაინც უკვე შეცვლილი ახალგაზრდები მოდიან და თაობები სულიცვლილი. ხო, მაგრამ პრობლემას მე რა შეხედავ? გისმენ? შენი აზრით, საქართველოს მოსახლეობა მზად არის იმისთვის, რომ სიყვარულის ხელი გაუშალოს აფხაზებს? არა, არ არის მზად, მაგას ვიძახი, ჯერ და ჯერ სიყვარული ჩვენთან ავიღოთ, კაცო, ქართველებმა. გამოდით იმ ქალაქიდან, იმ კაროპკებიდან, იმ კაროპკებიდან გამოდით, რასაც ქვია ქალაქი, ცოტა ჩაისუნთქეთ ჰაერი. დაანებეთ რა, ვინაიცრა, ვინ არ აიცრა, კოვიდი პასპორტი იმას აქვს, არა აქვს, დაანებეთ აი ამ დებილობას მართლა თავი რა და დაინახეთ რა ერთმანეთი რა, დაინახეთ ერთმანეთი. ყველაფერი ეს ყობს. ყველაფერი ეს ყობს ადამიანს და აცლის ფუნდამენტს აცლის რა. ფუნდამენტი ადამიანი თუ სიყვარულზე არ დგას, გასაღებს სიყვარულზე. ადამიანი თუ სიყვარულზე არ დგას, ის არაფერი არ არის, ის ყველაფერი ნებისმიერ ნიავი წაიღებს იმ ადამიანს რა. იმ თუ სიყვარულზე დგას, ხო, ვერაფერი ვერ მოერევა სიყვარულზე, არაფერი არ მოერევა ამ დედამიწას. იმიტომ რომ ფუნდამენტი არის, ფუნდამენტი არის. როგორ შეიძლება ფუნდამენტი წაიღოს ქარმა? სახლს წაიღოს, ფუნდამენტს ვერ წაიღოს. ხო და ესე არის რა. და დაუბრუნდეთ სოფლეს. მოდი ჯერ ჩვენთან ნახოთ სიყვარული და მე გავუწოდოთ ვიღაცა სიყვარულის ხელს. კი არ ნახოთ თან და შევიხსენოთ. დაჟე ნახო არ გვინა ქართველებს მithumedes ძალიან ძველიერი ვართ. ძალიან ჩვენი უჯრედები, აი ჩვენი ყველა, აი ყველაფერი ჩვენი არი უძველესი, აი გძნობ ამას, არ გძნობ. სიტყვა იღე რა, ქართული ენა იღე, აი როგორი როგორი ნოყიერი სიტყვები გვაქვს. როგორ, აი როგორი ძნელია, როგორც იოლია დაუშვათ ინგლისში, fuck you უთხრა ვიღაცას, რა ძნელია შენი შეგეცი უთხრა ვიღაცას, ხო? ანუ შეგეცი თითქოს უკვე რა არემ დედა შემაგინე ხო რაღაცა ნაკლება დარწმის არა რა ანუ რა დედა შეგინებაც იქ მადაფაკა მადაფაკა ჩემი მადაფაკა ჩემი მადაფაკა ხო ჩემი დედა მოტკულია რო თქვა ვიღაცა ზე ხოვაზე ხარ ამოხდება ანუ როგორი ნოყიერი სიტყვა არის რა როგორი ნოყიერი არის ყველაფერი სიყვარული აიღე თვითონ მე შენ მიყვარხარ რა ძნელია როგორი ძნელია რო ქართულმა უთხრას მეორე ქართულს მე შენ მიყვარხარ ძალიან ძნელია თუ არ უყვარს ის თვალი გაიქცევა. და ინგლისში არ არის ეგლე. I love you. I love you. ესე გეტყვის I love you. აჰა, არა და ყლეზე კიდე. ალბათ იმიტომ რომ სხვა წონა აქვს სიტყვას love. ხო, სხვა წონა აქვს. ანუ იქ მართლა არ არის რა. მართლა არ არის ფუნდამენტ, ანუ იქ მართლა არ არის ის მომართული ეგ ერები არ არის მომართული რა სიყვარულისკენ. ეგენები უფრო არის მატერიალურისკენ მომართული და ქეთს ქმნიან მატერიალურ დოვლას, ქმნიან ტექნიკას, ქმნიან ინსტრუმენტებს, ქმნიან. თუმცა გაუმარჯოს ღმერთმა, გერმანელები ძმაო, ქმნიან თავიანთ დოვლას და სხვათა შორის ის გერმანული კომფორტი, გერმანული მანქანები, გერმანული ტექნიკა, სხვათა შორის გერმანული არის, რო იცოდე, გერმანულს ყოველ არ ვიძახი რა. ამერიკულს რო ვეძახით ჩვენ იქაც გერმანელი მეცნიერები მუშაობენ და ძალიან მთავარი ანუ ლოკომოტივი ტექნოლოგიური განვითარების მაინც გერმანელები და ინგლისელები არიან ამ ჭანჭიკებში და ჭუნჭიკებში და კი ბატონო შექმენი და ისევ ის დაეხმარება ისევ სიყვარულსა დაეხმარება მე ეხლა სიყვარულს გამოხატო უფრო ადვილი არის უფრო ადვილი არ არის მე სიყვარულს გამოხატო ხო ანუ როცა გათბარი ვარ როცა იოლია ანუ ნატურა მითია და გამოხატავ მე რა ჯიგარია გერმანელი მადლობთ ეხლა მაცა და რო არ გიწევს სიტყვაზე პურის ცომის შენი ხელით მოზობა უბრალოდ ჩაყრი ამ ხო ჩაყრი რაღაც მოკადა და სიყვარულსთვის მეტი დრო და ჩვენ სიყვარულსთვის მეტი დრო კი არა გვაქვს დედის ტყნისთვის გვაქვს მეტი დრო რა აი რაღაცა ყლეობისთვის აიღო ეგ ვიღაცას უნდა აგინო ი კომენტარი დაწერო და მაგისთვის გაქვს ბევრი დრო აი ვინ ვის რა აფარო სახეზე შეჯობთ ისე ვარ აბსურდული არა და პირიქით ეს ტექნიკა უნდა გვეხმარებოდეს იმაში რომ მოგაცლე მოგიცალოს ამისთვის ყოველისთვის შეგენ ჩაიხედო ადამიანმა და ეს ყოფით პრობლემები შემცირდეს და აი ჩვენ საუბრობთ დღეს დღეს ჩაულებრივი ადამიანი მეფესავით არ ცხოვრობს
აი მეფესავი და ცხოვრო ნებისმიერ ბინაში ცოცხლობ. ცხელი წყალი აქვს, ის აქვს, ყველაფერი აქვს. დაიძახებ საჭმელი მოაქვს, მაგრამ დაიძახებ საჭმელი მოაქვს, საერთოდ დიმენა. მაგის დედავატი რა, ეგრე არ არის რა, ის ანუ ფაქტიურად ასე გასდრონი მოგიტანს რაღაცა მეფესავი ამაზონზე და მეფის არავინ ეძახის მანამ ზუსტად იმ კომფორტის სარგებლოს, რასაც მე. მეტრო ლეველები შეიცვალა ხო, მაგრამ ზოგადად ხო ადამიანის მოცემულობაში მეფეები ვართ ყველა მართლა რა. და დღეს მილიონერი ხარ, კაი, მილიონი რას იყიდი მილიონად. დღეს იყიდი რაღაც ფუფუნების საგანს, რომელიც კომფორტზე არ არის რა. რომელიც ენდორფინს გამოგამუშავებინეს, მაგრამ სიყვარულს ვერ გაპოვნინებს ალბათ სავარაუდოდ. ნუ ეგ ქიმიურად კი ბატონო. ხო, არა, ენდორფინები ანუ თუნდაც შოპინგი rato ასეთ იმპულსური რა, იმულში რო შედიხარ და ერთი მაღაზიის გარდა რო 100 დაგიდეს ცხვირწინ ერთ ადგილას. მე უკვე იმპულსური ხდები, ენდორფინები ერთ რო იყიდი ხო გიხარიაო, ხა მეორე გინდა რაღაცა უნდა კიდე. ანუ მე ვიზახი ფუნდამენტურად რას იყიდი ჩემზე განსხვავებულს. მე მანქანა მყავს, შენ ყავს ოქროს მანქანა, კაი. მაგრამ ფუნდამენტურად განსხვავდება ოქროსია. ორივე დადის ერთეგის. ორივე დადის. ერთეგის ბარგი მე შენი მეტი იყოს ჯანდაბას, მაგრამ ნუ აი რამიშოლობა. ოქროს უფრო ძიმე იქნება, უფრო მელი უნდა იყოს. დიდი განსხვავება არ არის. ფაქტიურად შენ მილიონერი რო ხარ და მე დავუშვათ 1000იონერი. ვერაფერს ვერ იზავ ისეც რო რაღაცა ფუნდამენტურად გამაკვირო რა. და იახტას იყიდი, რა ჯანდაბად გინდა ის იახტა. მაინც უნდა წელიწადში ერთხელ დაჭდეხომ. მაინც წელიწადში ერთხელ. მე კი არ ვიყიდი, ცოტა ხანი ბილეთს ვიყიდი იახტაზე და ერთო პიო იმას დავლებ, სერვისის გადავიდე და ესე. შენ რამდენ საათსაც ატარებ იახტაზე წელიწადში? 100 დოლარად, ან 200 დოლარად, ხო, წავალ მაგ იახტას. და შენც მაგდენი ხანი იჯდები საკუთარ იახტაზე და. თუმცა ადამიანი რომელსაც იახტა არ აქვს იქო შეიძლება 100 მეტრში იყოს ადამიანი, რომელსაც იახტა არ აქვს, უფრო მანქანა არ აქვს, მაგრამ შეიძლება ბედნიერი იყოს და შენზე მეც სიყვარულს იღებდეს იმ მომენტში ვიდრე შენ. აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, არის. ნამდვილს ყოველ შემთხვევაში რა. შეიძლება ფანები გაგიჩნდეს ბევრი ფული როგორ ეგრე ამოწყობილ დღემდე ქვეყანა. და ის ფანიც რაღაცას ითხოვს, თითქოს არ არის ნამდვილი რა ის ფანიც. ხო, იმას რაღაცა უნდა, შენაირობა უნდა მინიმუმი რა, რომ თვითონ იყოს შენაირი, მინიმუმ ეგ უნდა. ცოტა რა გადაუშვა თავზე ხელი კიდე. ანუ თვითონ უნდა რა, შენგან უნდა რაღაცა, შენ კი არ გაძლებს. ხო, ანუ რა აიდოლები საიდან მოდის ეცნება? ბავშვობაში ემინემი იყო ჩემი აიდოლი, პატარა სამეყავ ჯერ კიდე სამ თოს ბაბუის მჯერო და ემინემს რო უყურებდი ფილმი რო ნახე რაღაცა მის იდეოლოგიები მოწოდა მინდოდა რომ რაღაც ისეთი ყოფილიყავი მეც აი რაღაცა ბუნტარი ხო აი რაღაც ან ის თუნდაც ის ძალა ციცოცხლის ან იმ ბუნტარობას აძალასაც ახმარს აი ის ძალა თუნდაც ხო აი ბავშვი რა ხა ეს ხო ამას ანას ვერაკეთებ მაგრამ მომწონდა რაღაცა მინდოდა იმის ტექსტები მომწონდა ნუ კი ქალთა ჩაგრელობის და რასიტულის ტექსტები აქვს მაგრამ ხანდახან ესენი საჭიროა თურქოს მაყურებელო რო სწორი აზრი გამოიხატოს ეგრევე არ უნდა ეცეთ ხოლმე ადამიანს პირში როცა თუნდაც რაღაც ქალი ჩაბრელობით რაღაცა რო თქვა, საუბარში. შეიძლება ქალი, რა თქმა უნდა, არავინ არ ხრობა, მაგრამ ხანდახან ხელოვნებაში ესენი საჭიროა, რომ გამოიხატოს აზრი, რომ მიგახვედროს, რომ ეს ცუდია. ხო აზრი. შეიძლება მე რასისტული რაღაც ფრაზებით გამოვიდე და რაღაცა ადამიანებს თუ მომისმენენ, რომ იმათ უთხრა რაღაცა ისა ეს ასე. ბიჭო, დედამოწყნულები ვართ და როგორ გამო. ანუ ეს თუ ჩემი რაღაც არტის ფორმა არის, შეიძლება ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ მიხვდე, რომ კაგრას ეს ყლეობა, ეს არ შეიძლება, რომ აი რაღაც ისეთ ადგილზე მინდა იქნებ დავარტყა არა ტრადიციულად რა ანუ ადეკვატურად სტანდარტული მიდგომით ხო ის ადგილს დავარტყა რომ კაკრას ვიცი რომ იმას გადმოგიბრუნებს წონხარეს რა მაგრამ მე შეიძლება ჩემი ციტყვიდან შრალა დამოდიოდეს სრულიად არასასიამოვნო და არასწორი წინადადებები არასწორი მოქმედებები და ვიღაცა მითხრას რომ ეს რასისტია ამას ქალების ეს ქალების ჩაგრელია მაგრამ შეიძლება ეს იმიტომ გავაკეთო რომ შენ თავში ის გადაგიტრიალო ან სხვას ჭანჭიკი რომ რაღაც მიხვდე რომ ქალებს ჩაგვრა შეიძლება რასიზმი არ შეიძლება რომ ყველა ერთი ვართ აი ასე საუბრობთ რომ ყველა ერთ ცხივიდან მოვდივართ რა ხო არ შეიძლება კანის ორგანოებით შენ უფრო მე დიდი თირკმელი გაქვს ვიდრე მე ან всё расист შემიძლია ვიყოს расисти ანუ კანის ორგანოა ხო თუ თირკმელებს შეხედავ მარტო თირკმელებს ბებეჩოს 4 თირკმელია მაშინ ხო ხო ან რა ვქნა ხა ბებეჩოს 4 თირკმელი და მეორე ან სხვადასხვა ვარ სიტყვაზე ხო და არა ხო და რა არის ნახე რომ არ და ანუ ეს არ შეიძლება რომ ვიძახით ხო? არ შეიძლება. მის თქმა მინდა რომ არ შეიძლება რას სწორი გამოყენებით ხო? იქ შეიძლება რა, იქ ეგრე უნდა ეხმარა იმას, იმიტომ რომ არაადეკვატური იქნებოდა იქ რომ ეხმარა შერბილებული ვარიანტიან. აი რო ეთქვა რომ აი როცა გაბრაზებია შენი დედა მოთხრა, როგორ არ უნდა უთხრა? ანუ უნდა უთხრა თქვენი დედავატირე მე. აი ეს როგორ შეიძლება? ხომ არ წინ თუ კაცრავ? ხომ არ წინ თუ კაცრავად ეხლა? მე კი მე ამას მიშვებით, მაგრამ მე ესე უნდა გელაპარაკოთ, იმიტომ რომ მე ფეხებს შორის ერთი უნდა მოგდეს შენ ფეხებს შორის. არა ადეკვატური არის ხა, არა ადეკვატური ძმაო, არც იქით ვარ გადა არც აქეთ ვარ. ანუ ეს კაი ჩაი დაგის ხაში. არა, ჩემი თბილია თან და. ამ ჩაიზეც ვთქვა ერთი ორი სიტყვა. ეს არ არის ჩაულებრივი ჩაი.
მე ღამე ვარ მაძინებს ეს თუ და საღამოს ეგ ვიცი და ჩვენ შენ საუბრე ეს არის შენ არ მოგწონ მომწონ არა მომწონ ძალიან კაია უბრალოდ ძალიან ეს ყავაზე არანაკლები თუ მეტი არა ეფექტი ქონდა ჩვენ ეს ძალიან ფაქიზია არ მაძინებს ხო არ მაძინებს აი რო დაწვევით და გონებას რო ვერადნო ნუ საერთოდ ძილი არ მიჭირს რა და აი მე რო დავწვევი და თვალებს დახუჭო და ძილისკენ აშკარად გონება არ მიდის ეგ რაღაცა მიჭირს რა აი იმ ისეთ მომენტებშიც როცა ადამიანები ამბობენ რომ აი ამის მერე ვერ ვიძინებ ან ამას რო ვაკეთებ მე ხანახან პირიქით ვარ ხოლმე ეს ვიღაცა პახმელიაზე ვერძინებს მე პირიქით ან უფრო მეც დავიძინებ პახმელიაზე რო უკეთესად გავხდე რა არ მიჭირს არაზრს რა მაგრამ ეს მახსოვს დავლიე თქვენთან ჩამოვედი ერთ-ერთ საღამოს და დავწექ საწოლში თვალები დავხუჭე და არ გონებას არ ძი არ უნდა გონებას ძილი ვაფშე სხვა ფიქრები ბოდროს წიყო აი რა ხელა დონეზე იცი და მაგითო თქვი ეს არ დამავიწყდება და საღამოს იმიტომ ამბობ ამ ჩაიზე თქვენთან უარსო. საღამოს ხო, საღამოს მართლა ეს არის. არა, ლამის ნაბახუსები მომცხამე. მაგრამ გარ ინტენსივურია რა. იერბა მათე ქვია ამ ჩაის. ეს არის სამხრეთ ამერიკული ცენარე. საქართველოში არ იყიდება. საქართველოში მე მგონი იყიდება, ოღონდ ზუსტად არ ვიცით სადაც და. ყველაფერსი შორს. თუ ვინმე საინტერესებს და უნდა რომ ეს თემაც გაპიარდეს, კი ბატონო, აქ ხავართ. იერბა მათე მართლა უნდა იცოდეს ბევრმა ადამიანმა რა. როგორც სხვა ყველაფერი. ძალიან ბატონო ეს. მე რა რო სამხრეთ ამერიკულია და საქართველოში არისდება აღარ დავლიო ძალიან მაგარი რაღაცა არის. სამხრეთ ამერიკაში რა კაი რაღაცები იზრდება. ძალიან მაგარი რაღაცა უხდება ურთიერთობას, უხდება აი ზუსტად აი ამ თემას. სიყვარულს უხდება რა, ცოტა ხანი გავიწყებს რა, შენ ძღნერს რა, ოდნავ თითქოს გავიწყებს არა. ურთიერთობას რასაც ქვია რა. როცა ჰარმონიულია ურთიერთობა, ეგ ძღნერი არ არის რა. ეგრე არ არის. არა ჰარმონიული მაშინა არის როცა მეტი კუკუა. ნამდვილად. ხო, კაი ჩაი. კაი ჩაი, ერბა მათე, ერბა მათე. აქაც კი. სხვადასხვაგვარად მესისვავს ამ ჩაის თურმე ისე არ თამაშობს ფეხბურთს, როარ დალიოს. ხო, იმენა ძალიან მოწონს და კონცენტრაციაში უწყობს ხელს და კონცენტრაციას ეხმარება კი. თუ გაქვს რაღაცა თემა, რაღაცა სადაც საჭიროა თქვენ ყურადღება. ტონუს წერს ნახევარ საათში, აი სასრულს. სერიოზულად? თან ხანაიათ ხარ აფხიზლად რა. ტონუსი გაქვს მეტი. ანუ ეზოთერულად, ცოტა ტრიფია. ხო, ეზოთერულად რო თქვათ, ენერგია ამოყავს მაღლა რა. ხო, ენერგია ამოყავს მაღლა კი. სურვილი გიჩი. ახლა პრინციპში უნდა თქვათ, იმიტომ რომ ამას ესეთი ხალხი უსმენს. ხო. ენერგია. ამოყავს. ყველა გზობს ენერგიას რა. ეს ადამიანი არ არის მარტო ფიზიკური რაღაცა, რასაც დაინახავი. თირკმელი, სხეულის უჯრედი, ეს ყველაფერი არის. იმენა მიკროსკოპში ხო? შენ ხედავ უჯრედს, მაგრამ რაღაი უჯრედი ცალკე დაინახე, არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის და გურისციხე. ეს ამისგან შედგება, ეს არის ყველაფერი, всё, აი შო მე ამოხსენი ეგ სამყაროს საი ხო რა შენ თუ ერთ მოლეკულას დახედავ ადამიანი არის ადამიანი შედგება ენერგიისგან ფიზიკური სხეული არის манифестаცია რომელსაც აქვს თავისი დანიშნულება თავისი გზა მაგრამ კიდე აქ უკან არის ენერგიები ეს ენერგიები მართავს შენ გომარეობას, შენ ცხოვრებას, ამას ყველა იგზნობს, რა უნდა ენერგიის გზნობას, როცა აი მაგალითად ტონუსი სიტყვა დავარქვა ტონუსი, ხა. ტონუსი ხო არის, ხან გაქვს, ხან არ გაქვს, აი რაღაცა მოგიტანა, უცბად ხარჩართული და გიხარია და რა კარგი იყო ეს, რა კაი იყო და ეს საიდან მოვიდა, ხო? ხო არისო არა? ანუ რაღაცა ხდება შენში, რაც არ გაქვს გაცნობიერებული და ამიტომაც არ არის რა ესე ცალ შავთეთრად რა ყველაფერი რა. ძალიან ბევრი რაღაცა დღეს მეინსტრიმში არ ითქმის რა, არ ლაპარაკობენ ამაზე, არ იციან, არ არის ეს პროპაგანდირებული, თორე ადამიანი არის ადამიანი არის ხალხში მოქცევაც, ეგეც პრობლემაა, რომ ხალხს ანუ მრავალწახნაგიანი ბოდიშპეკო, მრავალწახნაგიანი არსება არის ადამიანი. ადამიანს აქვს ის სიღრმეები, რაც ეხლა ჩვეულებრივი ამ მომენტიანი საშუალო სტატისტიკური ქართველისთვის თუნდაც სულ ერთია, ეხლა ხელმიუწვდომელია ყურადღება არ წასულა მაგისკენ, მთელი ცხოვრება ჩვენ ყურადღებას წიწკნიან და მიდის სადღაც ყლეობაში. და როგორც კი დაიწყე ყურადღების უკან დაბრუნებას,
ნახავ რომ შენ თურმე ხარ რაღაცა ენით აუღწერელი უმრავალწახნაგოვანესი რაღაცა ხარ რომელიც დაჟე ადამიანს რომელიც ადამიანი ეს რაღაცა იდეა შენ მაგის უკან იმდენი ხარ ეს ადამიანი აი როგორც აი აისბერგი წვერვალზე ხო ჩანს მაგრამ სინამდვილეში სიღრმეში ბევრად მეტია აი ეს აღარ იწერს ბევრად მეტია ვიდრე ზევით ხო ასეთი რაღაცა ადამიანი სიღრმეში ბევრად მეტი ხარ რა ისედაც თვითონ სიცოცხლის მცნება ძალიან ძალიან როგორ თქვა ასე ბურსით მოცულია რა მე თვითონ გული მიმძიმა მე ამას არ ვიძახი იმიტომ რომ სადღაც წავიკითხე მე თვითონ მაქვს ეს გამოსტილი ანუ ეს არის ყველაფერი რასაც ვაფშე ვილაპარაკეთ მე ჩემი და ჩემ თავზე თუ არ მაქვს გამოსტილი არ ვილაპარაკეთ იმას რა წიგში წაკითხულს და იმეს აქ არ ვილაპარაკებ არ ვილაპარაკობ და არც მაინტერესებს და წიგში წაკითხულები დიდი ხანია უკვე დამავიწყდა საერთოდ რა იყო ვინ წერდა შეიძლება რაღაც ფრაზები ამოვიკითხო ვიღაცის და ისე რა просто გასამარიაჯებლად თორე სინამდვილეში საკუთარი გამოსტილება და თვითონ შენ ხარ ბევრად იმაზე მეტი ვიდრე წიგში გალილეო გალილეი ის ავიღოთ არისტოტელები და ისინი თავისას წერდნენ რა და ესე იგი ისინი თუ თავის სიღრმეში იპოვეს ის ადგილი საიდანაც წერდნენ ესე იგი შენ გაქვს ის ადგილი და თუ ძალიან გაინტერესებს არისტოტელეობა დადი და იპოვე რა შენშიც ის სიღრმე საიდანაც ის სიტყვები ამოდიოდა ყველაში არის ეს სიღრმე ყველაში ღმერთმა არ მისცა ვინმეს უფრო მეტი ან ვინმეს უფრო ნაკლები რა არა ფიზიკური სხეულზე არ ვლაპარაკ ფიზიკური სხეული ეს არის ისე აისბერგის ცხვირი ისა რა ქვია იმას წვერვალი რა სინამდვილეში ბევრად მეტი ხარ რა და თუ ღმერთმა მოგცა ბრმა თვალები ესე იგი ტყუილა არ ხარ ბრმა რომ დაიბადე დაუშვათ სიტყვაზე ხა არავის არ ანუ არ მინდა რომ ტყუილა არაფერი არ ხდება რა მაშინ ესე იგი სენ სადღაც სიღრმეში ხარ წასასვლელი და იქ აქ რაღაცა საპოვნი რა სხვა შეიძლება ძალიან როგორ თქვა ისეთია რა მტკივნეული საკითხია რა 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 იცი რომ ანუ აი ეს ყურადღების გაფანტვა ანუ ეს ხომ რაღაც შეხებაში მეც ხომ მოვედი მაგ საკითხებთან ერთ პერიოდი და მეც ვიგრძენი რაღაცეები რაღაცეებზე აზრი საერთოდ შემეცვალა გადამიტრიალ და ჩამომეყალიბა და გამიქრა ბევრი ამაზე საერთოდ ზოგზე ვაფშე გამიჩნდა აზრი ამ კონ რა მშვენივრად ბევრი რაღაცა დაძრა ჩემში თვითონ იმ პატარა პროცესმა რასაც ჩემი მედიტაციის პერიოდები ერქვა რა თუნდაც არის ჩემი აღმოჩენა ის რასაც ამბობ რა ანუ რაც მართლა პირველი რასაც შევეჩეხები და ალბათ შეეჩეხები ისედაც ადამიან თანამედროვე ადამიანი რომელიც მედიტირებს და ყურადღების შენში დაბრუნებას ვცდილობ ნუ ყურადღებას შეხედეთ როგორც აი ეს მარტივად მე მეყარს ახსნა რამე კომპიუტერს ხო ოპერატიული მეხსიერება აქვს რაღაც 24 გიგაბაიტი 28 ნამშვლელობა შეზღუდულია საქმე იმაშია რომ იმ რამსიქით ვერ ავიჯებ ანუ ოპერატიული მეხსიერება ანუ მსგავსი მსგავს პროცესს ვადარებ ჩვენს თავებში ამ ოპერატიულ მეხსიერებას ანუ რო ვიბადებით უკვე რაღაც სხვა ანუ რაღაც რაოდენობის ყურადღება გვაქვს ხო ანუ რაც რის ინვესტირება შეიძლება მოვახდინოთ გარემოში კი ბატონო ხო და ჩვენ თამერო სამყაროში რო ვიბადები ხო თამერო სამყაროში რო ვიბადები ჩნდება ასეთი რაღაც რომ შენ შეზღუდული ყურადღება რომელიც ბუნება მოქცა გეუბნებიან რომ შენ ახლა ჩადეს აკ ნიშნებში კარგია შენ ჩადე იმაში ანუ ისტორია ის კაია ის კაია ისტორია ეს ისე მე გეუბნებიან რომ ფული გახდა შენთვის პრობლემა რა ცხოვრებაში ხო მე ამ ფულზე უნდა იფიქრო ეს ყურადღება შენ სულ საკითხზე არ ფიქრობ იმ მომენტში არ ნიშნავს რომ შენი ყურადღება იქ არ არის იმ საკითხში აი ამ წამ შეიძლება მე საკითხებს არ ფიქრობ მაგრამ შენი ყურადღების ნაწილი უკვე ინვესტირებული უკვე იქ რაღაც ფულზე ავტომატურად ანუ ოპერატიული მეხსიერების ნაწილი ეს თქვა 2 გიგაბაიტი ავიღე და რაღაც საკითხში ჩავდე და იქ ძინავს ამ საკით, როცა მივაკითხავ ეგრევე ვაცოცხლებ და არათავი ისე ვიქوار. მაგრამ როცა სხვა საკითხებში იმას ძინავ, მიძინებული, მაგრამ არ ტოვებს იმ საკითხს რა. და აი შეიძლება რაც ამ ქუციცკნიან ზუსტად ეს არის რა, ეს დაციცკნი. ღლიზავენ. აი შენი ყურადღება ეხა მე მომეცი. იქნა ხო ადამიანს თუ ეს შენი ყურადღება მე მინდა, აი საკითხი ჩნდება რომ ეს ეხა მე მომეცი ნაწილი. ხო მაგრამ ნახე, და ეს ყურადღება რისთვის გვაქვს? ეს ყურადღება რისთვის მოგცადუნება? ყველასთვის სხვადასხვა რა. აი მანდარი რისთვის არ არის, წესი არ არის, პეკო. წესი არ არის. შენ თუ ყურადღება, შენ თუ ძუძუებიანი ქალებისკენ წავიდა ხო თვალი? ხო? ის იმას კიანიშნავს რომ ის ძუძუებიანი ქალი არის ცუდი რომ შენ ყურადღებას გარტოვეს. არა, არა, არა. არჩენ არ ხარ ცუდი. უბრალოდ მაგაში რა არის? ჯე, უნდა ნახო ეს ძუძუები რა. ანუ უნდა ჯერ შეჭამო ეს ბოლომდე რა. ესე იგი, რაღაც შენი ყურადღება წავიდა ამ რაღაცისკენ, ამ თუნდაც არამნიშვნელოვნისკენ, როგორც ვეძახეთ, სიყვარულიდან გამოვიდა. ხო წავიდა რაღაც არამნიშვნელოვნისკენ. წავიდა ხო, რაღაც ყურსასმენი გინდა სიტყვაზე. ესე იგი, ყვილა წავიდა შენ გაინტერესებს სიმატულაში.
შენი გაინტერესებს სინამდვილეში. ანუ კი, კარგად არის ყველა. მაგრამ როგორ აიცი, ანუ მე მაგას როგორ. მაგას პრობლემს მაგას. ანუ თვითონ ეს მექანიზმი როგორც მუშაობს, პრობლემური ნამდვილად არ არის პირიქით, ანუ ესაა საჩუქარი, რომელიც მოგცა სამყარომ და საერთოდ ეს ნარები რო გვაქვს, რადგან ჩვენ საუბრობთ ახლა. მე პრობლემას ხედავ სხვა რამეში, შეიძლება სამბობდი რომ ანუ ეს ადამიანი დღევანდე ძირითადა და ჩემს გარშემო ადამიანებს ძლობს მეგობრებს და ასე. კანცდაც ან მე ჩემი თავიდანაც სანამ პირველად გავიცნობდი საერთოდ მედიტაციის და იოგის საერთოდ რამე თემას რა, საერთოდ რამე შეხება მექნებოდა. პრობლემას ხედავ იმაში, რომ მე ვერ ხედავდი ამაში პრობლემას, რომ ჩემი ყურადღება იყო კი. ანუ როგორც კი მე ჩემი ყურადღებაზე ნაწილობრივი კონტროლი ავიღე, მე ვიცი რომ ძალიან ცუდად შევეხე რა, მაგრამ ეს იმდენად ზაფრი იყო, რომ ენთა უწერელია რა. აი როგორც კი ცოტათი ავიღე კონტროლი ამ ჩემი ოპერატიული მეცნიერებაზე, ხო, აი რო ეს ანუ სანამ არ დაინახო, ხო, ამასაც დაიბრუნე ყურადღება, სანამ არ დაიბრუნე. აი როგორც კი ანუ ხო და პრობლემა იმაშია, რომ ადამიანები ამას ვერ ხედავენ. ანუ მე ვცხოვრობდი ისე, როგორც ვცხოვრობდი. მე ჩემი ყველა საზრუნავი პრობლემა მეგონა ორგანული სრულიად ჩემი ცხოვრების ნაწილი. ანუ ისინი დედა ორგანული, რომ ანუ აზრიც არ მეჩნდებოდა, რომ ამაში რამე უცნაური ყო, ან როგორ მუშაობდა ჩემთვის საერთოდ ეს გარემო, როგორ ახდენდა ზემოქმედებას ჩემში, რა ტრიალებდა, რა ჭანჭიკებ. ამაზე საერთოდ არ ფიქრობდი და როგორც წესი, მე მგონია, რომ ხალხი ამაზე არ ფიქრობს. როგორც კი და ესა პრობლემა ზუსტად რო არ ფიქრობე. მაგრამ როგორც კი ადამიანს, რომელსაც ამოაგდებინებ ცოტათ ყურადღებას. აი ვერ ამოაგდებინებ თუ თვითონ არ მოგცა რა. ხო, რა თქმა უნდა. აი შენ ზათიყავ. იმდენად პერსონალური პირადის პროცესია, რომ ამას ვერ გაიძულებს, ვერ გიკარნახებს. ეს არის შენ მაშინ ზათიყავ. შენ იმენა შენ იყავ მაშინ ზათ. მეორე მაშინ შენ ეგრე შენმა ძმაკაცებმაც დაგინახეს დაუშვათ რომ შენ წახვედი იმგზით, ხო? მაგრამ არავინ არ გამოკოლია, იმიტომ რომ ისინი ზათ არ არიან რა. თორე დაнахვით კი დაინახეს. და შეიძლება ის დაინახეს. რომ შენ შეიძლება ზათ არ არიან, არის იგივე რომ ანუ როგორ ჯერ ძუძუები უნდა ნახო. მაგრამ არა ინტერესებს. და სოსისები ჭამონ. ზათ არ არიან, თუ ზათ რო არ არიან, იმიტომ არ ინტერესს. არა, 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 არა. ანუ შენ გინდა თქო რომ პრობლემა არსებობს? არა, არა. არა, არა. პრობლემა არ არსებობს. ღმერთი შექმნილში, ღმერთი შექმნილში პრობლემა ვერ არსებობს ფუნდამენტურად. ხო, მაგრამ კაკრას აი ხედავ პრობლემას, რომ ადამიანის შექმნილ საკითხები იმდენად granted გვაქვს მიღებული ეს ბოდიში ინგლისურის ტყვებისთვის, მაგრამ აი იმდენად granted გვაქვს მიღებული ეს ადამიანების ადამიანმა რაც მოგვახვიეს თავზე ჩვენი ოპერატორი მეხსებია რომ გაიგდეს, შეჭამეს რა და როგორცაც მიგვაჩვიეს რომ ესაა შენ ცხოვრება, შენ ასეთი ხარ. რატო დაიბადე? აი ეს პრობლემა, ანუ შენ თუ კი თქვა, რატო დაიბადე მე? იქნებ რაღაცა ვერ არის. ბიჭო, რატო დაიბადე მაშინა დედამიწაზე? რატო? მაგაშია საქმე. შენ გონია შემთხვევით? უი, არ მინდოდა, მაგრამ აი ესე დამებადებინე. არა, არა, ხო. დავეშევებ, დავებადე. თუნდაც ვეძიოთ რაღაცა რა, მაგრამ არ არსებობს, ნო, შენ გიყვარს შენი თავი. გიყვარს პეკო? ერთი პროსტო კითხვა მაქვს, ხო? კი, კი. გიყვარს ხო? ვინმეს გაუცვლი შენ თავს? რაში? თავის თავში. აა. იმან თავის თავი რომ მოხსეს და შენ შენი თავი რომ ვარ გაუცვლი. არა. მაშინ ესე იგი შენ ფუნდამენტურად შენ ამასთან მიღებულობა გაქვს. გინდა ეს იცხოვრო. ეხა შეიძლება შენმა ტვინმა 1000 იდეა გითხრას, რომ აი აქ პრობლემები. მოდი იქ წავიდეთ, ეხა ისპალერი შევხებოთ. ეხა ეს ნახე, სიყვარულზე არ ლაპარაკობს, მოდი ცემოთ, ან რაღაცა ვცემოთ. მაგრამ თვითონ ანუ ამ პროცესის არ დაнахვა. ანუ ჩემს შეგრძნებასთან სხვის ადრეც მაქვს სხვისთვის მოყოლილი რა, რომ სანამ აი ეს გააზრება რაღაც საკითხების რა, ანუ ეს თან დავინახავდი რა, ეს თქვენაზე ცაუბრობთ. როგორ ვცხოვრობდით, სი, ანუ რაც მტკიოდა, საითაც მინდოდა წასვლა, იქით მივდიოდი. კი ბატონო. აა რაღაც ემოციას თუ სანამ მივყავდი ამას, მივყავ, ანუ კი, მივყვებოდი ეგრე. საერთოდ სხვა შეგრძნება იყო. საერთოდ, ანუ თითქოს მე ვიყავი, ჩემი სხეული გონება იყო სრულიად ერთი, ანუ აი სუპერპოზიციაში იყვნენ რა. ვერ ვასხავებდი, ანუ შინაგანს და ფიზიკურს ვერ ამაზე ჩემი აზრი არ მიდიოდა. ზია რომ არ შემეძლო განსხვავება, არ მიდიოდა ჩემი აზრი. და ეს სუპერპოზიციაში რომ მეგონა ეს ორივე, უცებ აღმოჩნდა რომ თურმე ერთი აღარ არის. ეს ვაფშე რაღაცა ყურადღება აკრები არის რაღაც თაბეშტილებები. საერთოდ სხვა, ანუ ხო, ეს პიროვნება ვაფშე გაიღე, რისგან შედგება? საერთოდ რა ამაც შეიძლება რა ხაზია გავლებული? ანუ მე მთელი ცხოვრება რას ვაკონტროლებდი რეალურად, ხო? ანუ ეს ხო ჩემია რა? ანუ ეს ხო ეს სხეული, ეს გონება ხო ჩემია? ანუ მე ვარ ამის გამკარგველი, როგორც ასწია, ხო, რა მივმართო, რასაც მინდა იმასაც, თუ მინდა ხავე დავასრულებ სიტუაციას, ხო? კი ბატონო. ანუ, მაგრამ თურმე აღმოჩნდა, რომ არა. თურმე ეს ფიქრი, ანუ აი ძალიან პატარა ნაპერწკალია საჭირო, მე არ დამავიწყდება, ისე მოკვდები, რომ ახლა იმ მომენტი არ დამავიწყდება. ნაპერწკალი, ანუ მომენტი. როცა, ხო, ჩემ თავზე, ჩემი გამოცდილებიდან, იმიტომ სხვის გამოცდილებას ვერ ვისაუბრებ ახლა. ჩემი გამოცდილებიდან უფრო აი ეს ნაპერწკალი, ანუ მე ეს წამი მახსოვს, როცა
უცებ ხელსა და გონებას შორის მართლა ის კი არა რომ თეორიულად მეუბნებოდნენ რომ ეს ასეა ის ისე თუნდაც და რომ დაიწყე რაღაცა იოგების მოსმენა რაღაც სხვაები ან გურუების მოსმენა და ეს ჩემთვის იყო სიტყვები თეორიები რა რომ ხო დაიწყე ხა მელაპარაკო რაღაცა საინტერესო ხო იყო რაღაცა ბირთვულ რაღაცეებზე ფიზიკაზე საინტერესო ხო იყო ეხა ვიღაცას ხო ვის ძუძუებში თავი ჩაყოფილი იყო იმიტომ რომ ეხა ვისაც ძუძუებში თავი ჩაყოფილი ხო იმას საცივში ხა საცივი აუ კაი აი საცივში რო თავი ჩაყოფილი და წირო ეხა სადგურის ვიდეო გავ ნახე ბიჭო შენ რეებს აკეთებ შეხედე ბიჭო აი თურმე თურმე როგორ რა რა სულიერ სიყვარული რა და ხო ეგ იმიტომ რომ თვითონ რეზონანსში არის შეგაგინებს რომ აი პროსტო აი მარა ერთი არო რეზონანსში მოხვიდე და მეორეა რომ აი მე რო რეზონანსში მოვედი და ამის კეთება დავიწყე მოსმენა დაჯერება ლაპარაკი ამაზე აი ეს მომენტი ვაფშე სხვაგან დადგა რა ანუ ეს მომენტი რომ ანუ მართლა ეს რაღაც საოცრებაა რა აი რო დაინახო რო დაინახო რომ შენ თურმე რა ხარ დახოვებით მაინც ხო დამწიფებას გაყვავებას და ყვავილის გაშლას ფოთლის გაშლას აი თუნდაც აი შავქარი იყო კადრში ცოტა ხნის წინ და აი ფისონ რო ჩაიხედო სარკეში და ერთ დღესაც მიხვდეს რომ მე კატაო ეს მე ვარ ხო აი თურმე მე ვარ აი მე ასეთი ვარ თურმე და მე აი ამ სამყაროში აი ასეთი ვარ და აქ ვარ ანუ აი ამის გააზრება თუ ჩახო გონია რომ მე მეგონა რომ ვიაზრებდი და რაღაც მომენტ ჩამოვაჩინე თურმე რომ კი არ ვიაზრებდი უბრალოდ ჩაკეტილი ანუ რაღაცა სუპერპოზიციაში მყავდა რა ეს თემა რომელიც რეალურად იმდენად ძლიერ შენ თავდები ამ შეულთან ერთად ხო თავარი შენ რაც გეგონა აი საითაც გადავდგამ ნავის ჩემი არსება დარწმუნებული ვიყავ რომ იქ მიდიოდა და ეს აზრი იმდენად არმაც იმდენად არ არსებობდა რომ არც მაწუხებდა არაფერში რა მაგრამ როგორც კი პირველად გამიშთა შეგზნება რომ ჩემი შეული თურმე სხვა ანუ შენი ანუ შენ ძალიან ძნელია გადასაცემად რა ვისაც გასვლა რამე არ გამოვცდე მაგრამ ჩემი გულის სემაც კი უცხო გახდა. აი მაგის მერე რეალურად ხო რა, ანუ იქამდე მივედი ბოლოს, ჩემი გულის სემა სულ მეცნობა თითქოს რაღაცა მუსიკა ჩამირთე და სულ თან დამქონდეს ეს დინამიკი რა სიტყვაზე. ან რაღაცა შენ დამზდევ და მჩქმეტ სულ. ხო, შენთან კონკრეტულად ეგრე საინტერესოდ მოხდა. ხო. ანუ ჩემთან ეგ იყო რომ გულის შეგზნებაც კი არც სანამ დავაკვირდი უკვე შემაწუხა და შემა ვერ ხვდებოდი ანუ თითქოს რაღაც ახალი გაშდა და მე მეხვდი რომ თუ ან ჩემს ხელს ხელს აღიქვამ დაჟე უკვე სხვანაირად ანუ ეს შენ რო ხარ ანუ შენ სხვა ადგილიდან იყურები და რა აქეთან რა და აი ეს მე ფიქრობ და ეს რო ცალკე ჩნდება უკვე გულის შემაც კი უცხო ხდება რა ეს შენი მიჩვეული სუპერპოზიცია და ერთიანობა აღარ არსებობს ეს გულის შემაც უკვე სხვა რაღაცა გახდა და შენი ამოსახედი სხვაგანაა ხოხტები. ისე სხვათაშორის სუპერპოზიციას მე მგონი არასწორად იყენებ. რა და. კვანტურ ფიზიკაში სუპერპოზიცია ორ დიმეტრიალურად სხვადასხვა მდგომარეობას ერთდროულად ნიშნავს მე მგონი. მე გულისხმობ რომ ორი ეგრე არის, რომელიც შემახსენ, შეიძლება მე მეშლება აღარ მახსოვს, ანუ კვანტურ ფიზიკაში სუპერპოზიციას ატომი აღწევს მაშინ, როცა -273 გრადუსზე გაყინავ და მაშინ ის ელექტრონები მის ატომში სუპერპოზიციაში ჯდებიან, ანუ არც პოზიცია აღარ აქვს, ანუ სუპერპოზიცია ყველა პოზიცია ერთდროულად თუ რაღაცა ეგეთი. მე ვიყენებ როგორც მე ვიყენებ როგორც ანუ ერთ ადგილას, ანუ როგორც ვთქვა, ერთ წერტილში მოქცეული სხვადასხვა Okay. ატომები თუ რაც გინდა იყოს. სხვადასხვა საკითხები, რომლებიც ანუ ზუსტად ერთ სინქრონში არის. ერთ თუ ის არის მაღლა აქ, მეორესაც მაღლა აქ და ანუ აი ამ პოზიციას როგორც ასეთი, ანუ ამ ორ საკითხის. ანუ სულ ერთად ხედავ, ეს გადაიხრება, ესეც მიყვება რა, მაგას მე მაგას გულისხმობ. Okay. და ანუ ამის განცალკევა რომ მოხდა, მაშინ დავკარგე სუპერპოზიცია, მე მაგას ვხმობ რა. ანუ აი ეს გადაბმის წერტილი, ანუ იმდენად მყარი იყო და სულ ერთნაირი იყო, რომ ანუ აი ამათ ორი რო იყო ვერც ამჩნევდი რა ანუ ორი ერთი მეგონა და ყოფილა ორი და როგორც კი განაცხადებ მე ორი ხდება და თან სრულიად სხვადასხვა ტუპებიც არ არიან არანაირად საერთო სხვა წესებს ემორჩილებიან საერთო სხვადასხვა რაც არიან მაგრამ ორივე შენ ხარ თან რა ძალიან ეს ძა მე მაგის ახსნა ძალიან ძნელია კი მაგის ახსნა ძალიან ძნელია მაგრამ მე შემიძლია ახლა მაგი ადამიანურ ენაზე გადმოვიდეთ ახლა ისე მე მახსოვს შენ რომ დაუშვათ პირველად რომ გაგიცანი რომ დავიწყეთ ამ თემებს ლაპარაკი, შენ ანუ შენ როცა დავუშვათ ხორცზე რომ ლაპარაკობდით ვეგეტარიანულობაზე, ხო? მე მახსოვს რომ შენ თან ეს ძალიან ახლოს მოვიდა. მახსოვს რომ მეწინააღმდეგებოდი, მაგრამ ზუსტად ვიცოდი რომ ეს ჩემი სიტყვები შენ ყურებს, მიღმა არ მიდის რა. აი ზუსტად ვიცოდი რომ ჭამდი და ეს იმენა შენზეა, შენ ისმენდი რა, შენ ბსათიყავი თითქოს.
და ეხლაც ეს სიტყვები ახლა შეიძლება ვიღაცამ გამოტოვოს კაცო და ვაფშე გაუ წაუ ვაფშე ეს ჩაუვაროს რა ან იმ წამს ვიღაცა ან იმ წამს აი როცა ეს მომენტი ან იმ წამს როცა პოდკასტის ეს მომენტია ვიღაცა ტიპს ტელეფონმა დაურეკოს იმას ელაპარაკოს და ეხა ხო არ გადაახვეს უკან რა ელაპარაკეს ცოტა რაღაცა და აი გააგზელოს იმ ანუ ან თითქოს როცა მზად არ ახარ ხო ყველაფერი ხელს გეშლის რომ ეს მოვიდეს შენამდე და როცა გორცკი მზად ხარ შენ თვითონ ესე იგი ნემსში პოვი დაჟე ამას რა სულ რომ მარტო ნემსი იყოს შენი ერთადერთი საინფორმაციო წყარო იმაშიც კი იპოვი ღმერთს თუ ყველაფერს დაგიკეტავ და ნემს დაგიტოვებ ესე მარტო მაგაშიც კი მაშინ იპოვი თუ მზად ხარ თუ მზად არ ხარ სადგურო რო დაგისვა მოგიყვანოს იქ რა ვიცი მე კითანები გიწონი გიმღერონიში რაღაცები და მედიტირებდნენ შენ თავზე ენერგიას მეტაპი შენ თავზე შენ თავზე დაგამედიტირო აზრი არა აქვს რა შენ თუ ანუ როგორ აიცი აი თოკი რო გაჭიმო და ერთხარის რო აიქნიო ხო ანუ შენ თუ შუაში დაამაგრებ ამ თოქს ხო რაღაცით თუ დაამაგრებ ანუ შენ კაკრას ის რომ მზად არ ხარ ან არ გინდა რომ მოისმინო ან ის იმდენად აი შუაში თუ დააფიქსე აქინა როა იქნეს ერთი ანუ ის მოძრაობა გაჩერდება ზუსტად იმ შუა დაფიქსირებულ ადგილას მაგრამ შენ თუ ამ წინამდებობას მოხსნი და აი იქნება მეორე ბოლოშიც აი ესეთ მოძრაობა იგივე მოძრაობას გააკეთებს თოკი რა ხო ანუ ხო ხდები და ეს მოხდა ჩვენ შორის მაშინ შენ აი იქნია ის თოკი ჩემ ბოლოშიც ვიგრძენი რა. კი, ბლოკი არის. ხო, ანუ შუაში არის გამეჭი რა ეს, ხო? მე ძალიან შანსი არა არ შემო. მე უთხარი კიდე ცხადიას, რომ შენთან სხვანაირად მოდიოდა ეგ სიტყვები რა, მართლა გეუბნები. და თან და საერთოდ და როგორ გვეწინააღმდეგებოდა თავიდან გასა. კი, მაგრამ გვეწინააღმდეგებოდა, მაგრამ ისიც მახსოვს, როგორ ესმოდა რა. კი, კი, მაგალითებს გვაუბნები. მახსოვს, თუნდაც ჩვენ საერთო საყვარელ ადამიანთან რომ ანუ საუბრობდი რა თქვენი ხორცის უჭმელობაზე ვეგეტარიანულზე ანუ მათ მაშინ წინამდებ მოგყავთ ვერ წარმოიდგინა ჩამოსულიყავი აქ და ხორცი არ მეჭამა 1-5 დღე ხო ანუ შეიძლება მოყვები მე ბევიტამინი B12 აა რამდენი წელი არ უჭამია ხორცოლი 6-5 მე 5 წელია და შენ მამგონი 6 აღარ მახსოვს არა 5 წელია მე 2016-ში დავანებე თავი ხორცი მე 2 წელია კი არ ვითვლი ისე მაგას მე მგონი კაგრას 5 წელია ეხლა არა ცოტა უფრო მეტი და კვირები ო 5 წელი. რა მნიშვნელობა აქვს? 5 წელი თუ არ რაღაც აუცილებელს არ აკეთებ, ესე იგი არ ყოფილი აუცილებელი მაგის დადავატირე, ეგრე. არა, პირიქით თავს უკეთსაც უძნობ მე პირადად. Ну, вообще, რა ვისაც უნდა, რაც უნდა ის ჭამოს. მაგისთვის არიბადება ადამიანი, რომ იყოს ვეგეტარიანელი. ვეგეტარიანობის დაბადება არ არსებობს. პირიქით აქ ვიბადებით შუნა შევეხოთ რა, რაღაცა აი საიდან მოვდივართ? ჩვენ ხო სიყვარულიდან ვიბადებით. როცა ვიძახით სული. სული ხო რაღაცა უბრალოდ კონცეფცია არის. მაგრამ ფაქტია რომ სულში ჩვენ დებთ ფუნდამენტურად უფრო ახლოს რაღაცას რომელიც ღმერთთან უფრო ახლოს არის ხო სადღაც ღმერთთან წამოსულს ვეძახით სულს ხო და ღმერთთან შეიძლება რამე სიყვარულის გარდა რამე მოდიოდეს ხო ხო არ შეიძლება ანუ შეიძლება просто სიყვარული დავარქვათ ესეც ახელია თუ სხვა რაღაც და ნახე ეს სულმა ესე იგი სული რომელიც ფაქტიურად სრულია რა, ანუ არანაირ ნაკლი არ აქვს რა, ღმერთიდან მოდის, ანუ საიდან მოდის ვაფშე? ღმერთიდან, ხო? იდეაში ანუ ისეთი რაღაციდან მოდის, საიდანაც ვაფშე რატო უნდა წამოხვიდე, ყველა აი აბსოლუტურობიდან მოდიხარ, ხო? როცა იბადები. მაგრამ კონკრეტულ შეზღუდულ ვარიანტში იჩითები, რომელიც განსხვავდება ბევრნაირად ყველაფრისგან და შია და ანუ იჭირვებ რა, ანუ სპეციალურად ფაქტიურად სპეციალურად იცვავ ერთი 5 ზოვით ნაკლებ ფეხსაცმელს რა. ხო ეგრეა. და რისთვის აკეთებ ამას? რომ თითქოს ნახო რაღაც მოკიდო ხელი რა. ანუ კი ხარ სრულყოფილი, მაგრამ თითქოს მაგიდასაც რომ მოკიდო ხელი რა მოხდა მე მოკიდე რა. თითქოს სრულყოფილი ხარ, მაგრამ თან მაგიდას კიდებ ხელს. თან მოდი სრულყოფილი კი ვარ, მაგრამ მე შემაგინებ, მე უსვათ ის და მე წავა რა. წავა რო, წავა და დაიკარგები, მე რო უსვათ გაგიქცევა ყურადღება და ცხოვრობ მე ამ ცხოვრებას, ცხოვრობ მე იქ ძუძუებში ხარ, მე იქ სადარ ხარ, მე კლელობაში ხარ, შეიძლება იქ რა კაცი ჭამიობ მე, მოდი ხარ და მე ალბათ მე ძღები ამ ყველაფრით და ანუ რაღაც ეს ციკლია რა. თორე რეალურად აქ რეალურად სიყვარულის შვილებს შეიძლება სურვილი გქონდეს რამის ვაფშე აი დააკვირდი ამ სიტყვას რა. სიყვარულის შვილები ვართ.
და ჩვენ რა გვინდა? სახლი? რა გვინდა? მანქანა? რა? და მივიღეთ ეს მანქანა, მივიღეთ ეს სახლი. როდისმე გავჩერდით? არასდროს. სად გაჩერდა ადამიანი? რა მიუღია ცხოვრებაში და გაჩერებულა ადამიანი? არაფერში არ ჩერდება. იმიტომ რომ ცხოვრება არ არის იმისთვის რომ გაჩერდე რა. კაკრა ცხოვრება ეს დინებაში შემოდიხარ, ეი მომეცი და აჭამე და და მე უცბად ფუ რა. ფუ, ფუ რე, ჭამა, ფუ რა მინდოდა მე კაც რაღა უწავედი მე წაბა ჰე. რაღაც ეს არის რა. აი იმ ჯერ ისე ვა სოსისი ბად მე ფუ რა. ეგეთ რაღაცა ნახემ ზე მაგრა გუჭედინებს. კი, მოანათ. გათენდა რა საბოლოოდ. ო მაგარია რა. მაგარია ცხოვრება. აი. ჯადოსნურია რა. ღმერთმა ეს ყველაფერი შექმნა თავის თავში, თვითონ. წარმოიდგინა. წარმოდგენას ახლა ჩვენ როგორ წარმოვიდგენთ ხოლმე რაღაცა ისე კი აწარმოიდგინა. წარმოიდგინა სისხორციანობას ნიშნავს. ეგრევე შეასისხორცა წარმოდგენას. მიხვდი? წარმოიდგინა კი არ არის ესე რაღაც ჩვენ რო წარმოვიდგენთ, ანუ წარმოვიდგინოთ რომ ლამპოჩკას უჭერთ და უშვებთ არ. ეს კი არა, ანუ წარმოდგინა შექმნა მოხდა ეგრევე რა, მიხვდი? და აი და ისეთი იქნება, ისეთი სრულყოფილი იქნება, რომ ხოლოს უყოფილება თუ შექმნის, როგორ შეიძლება ნაკლიანი ანუ ნაკლიანობა შექმნას არ არსებობს რა. ნაკლიანმა შექმნას სრულყოფილი. არ ვიცი, აი სიტყვები არ არსებობს რა. ეს ახლა რასაც ვლაპარაკობ, ბოდო არის. ეს სიტყვები არ არსებობს. ანუ ჩვენ ახლა სიტყვები თქვენ დაუღწეროთ, არა აუღწერელი. და ეს ყველა თვითონ უნდა გამოცადოს და ყველაზე კარგი ინსტრუმენტი ამის გამოცდის არის ყურადღების უკან დაბრუნება, სხვადასხვა მეთოდებით, ბევრი იოგითი ბრუნებს, მედიტაციით, ყველაფრით, ყველა მეთოდი მუშაობს. გააჩნია შენი საყვარელი მეთოდი რომელი არის? ყურადღების დაბრუნება, შეიძლება ცეკვა იყოს, სუფისტები მაგალითად ცეკვავენ. და ესე რომ ცეკვავენ და ცეკვავენ და ცეკვავენ და ცეკვავენ საათობით, ხო? მერე იქ ბიჭო რაღაცა ხდება. და სერიოზულ ფსიქოდელიურ მეებში გადადიან. ფსიქოდელიურ, სადაც ვეძახით რეალურად არის ყურადღების უკან დაბრუნება, LSD რა შვება. LSD რეალურად, აი, ვისაც დაუკრავს, რატო ხედავს იმ ჯადოსნურ რაღაცებს, რატო გძნობს რაღაცნაირად თავს, ხო? ყურადღება უცბად გამოუთავისუფლებს და ამ კონსტრუქციიდან აკაურ სამყაროსა და შენ და რასაც უნდა იმას უშვება თითქოს შენ შინაგან შორის უცებ ბახ ჯერ როცა მზათ წყვეც რა და ჯერ როცა მზათ არ ხარ ამ ყურადღების გამოუთავისუფლებლად რა LSD-ზე ხო იმას ნიშნავს რომ შენ რაღაცა ქიმიურად მიიღე რომელმაც რაღაცა კონსტრუქცია დაგიზიანა ანუ თითქოს გაგიფუჭა რომ შენ ეს ყურადღება გამოეთავისუფლებინა და იქითაკეთ და რასაც მაშინ მაგ დროს გამოთავისუფლებული ყურადღებით შენ ხედავ და გძნობ იმ წამს პროსტო მზად არ ახარ და იმიტომ ხედავ იმას და პროსტო იმიტომ ჯერ ტრიპს რა ჯერ მულტფილმი ისე ვაქენ ამ იმიდან გამომდინარეობ რა ამ ჩაკეტილი შეიძლება რა მიდი ხო ანუ ესეც საინტერესო საკითხია რა იდეაში ხე ზუსტად ის გამახსენდა ამ ლოგიკით LSD-ს და საერთოდ ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს მაშრომებს იყვის ხოლმე DMT-ნ რა. ანუ დღეს მედიცინა ძალიან აქტიურად იკვლევს რა. შენ კაროჩე შორსაც ხარ მიკროფონზე და ჩუმადას ლაპარაკობ და ივენა არ გინდა. ვაში მიკროფონი სხვა ადგილ უნდა ვიპოვო რა. პეტრიჩკა გინდა, შენ გინდა პეტრიჩკა. სკამი მიწია. ხო და სკამს ვერ აღწევ ახლა. სკამს ვერ აღწევ, მიგმოვლე მაქვს. კაი, მერე მიდი. ხო და. ხო და იქ ანუ საკითხი რაში, ანუ როგორ უყურებ დღეს მედიცინა ძალიან დაინტერესდა მოკლედ ფსიქოაქტიური ნივთიერებებით, DMT-ს, ფსაილოციბინი რა. და წინაზე ასეთ საკითხს უსმენდი რა, თუ შეიძლება რომ გაცნობა დაერქვას ამას. თვითონ LSD-ს ყველაზე ესეთი კარგი გამოყენება დღეს რაშია? მედიცინა რასაც არ იქნებს, რა მედიცინის თვალყურს ამ ჯერ ან მაგათ რა კურსიდან. იდეაში ნა თვითონ როგორ ხსენ ანუ თერაპიისთვის იყენებენ. თვითონ ექიმები როგორ ხსენ ხა თერაპიაში LSD როგორ შეიძლება დაგეხმაროს რა გათრიფო ხო ვიღაცა რომ ამას მოისმეს ხო რა გათრიფო რაღაცა მოგელანდება რაღაცა დაგაჯერებენ და რო გამოხვა ნუ გონია ის რო კარგად ხარ. ხო. ხსენებაში რა ხდება თვითონ ასე ხსნიან რომ თქვა შენ გაქვს პრობლემა. ხო. რაღაცა დაგადეპრესიულა ხო? აი ან
აი რაღაცა რა. ჩაიხვიე. დაკარგე ადამიანი ამშვენებს ხო? ჩაიხვიე და ვერ გამოდიხარ ხო რა? კი, ჩაიხვიე. როცა სუშიგნით ხარ აი რაღაცა. კი, იმას გადიხარ. ხო, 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 აი მოწებებულია და სუდენს გირტყამს ის რა და ამიტომ ანუ ეხა ადამიანი ასეთ ადამიანს ჭირდება თერაპია ხო? ფსიქოლოგი. ამოუგდო უნდა. LSD-ს როცა იღებს ანუ ეს თუ მინდა მაშრუმი იყოს. თვითონ მედიცინ ექიმები ასე ამბობენ ამას რომ ეს LSD წყვეტს ზუსტად აი იმ კავშირს. ხო, ონ მაკრატლით. ხო, მაკრატლით იმენა. შენ თვითონ კი არ გამოდიხარ, არა, აი ტყლაშ. ხო, ანუ ჩაგლიჯავს. კი. და შენ გაძლევ საშუალებას შეხედო, უი, შენი ველ. ხო, გაკეთებ ყველა. ხო. ხო და შეხედო რა. აი გამოხვიდე იმ ბმიდან, რაც გტკივა ზუსტად და აი ამ ბმის garaში შეხედო აღჭირს, რა საკითხთან. და მოეშვა რა. უჰ. და ეგრევე, ანუ გადაფასება ხდება რა. აი ეს ეს მომენტი რა. პროსტა აი ეგარი ანუ საკვანძო არის ზუსტად ის ჩაჩეხვაო რა რაც რასაც მაშინ მოყავხარ იმ საკითხთან და ფსილოცებინე და სარს ფსიქოდელიკები ამას შვება ეგრევე ნაჯახით გადაგიჭრის და შენ ხედავ მე ამ საკითხს გვერდიდან რომ აი მე ეს ასე მქონდა და აბა ეს როგორია რა არის სინამდვილეში თუნდაც რა მარტივი გააზრებაც კი ასე იმუშავებს ანუ ძალიან ეფექტური ხდება მარტივი გააზრებაც კი რა მე მეცინა ამას ძალიან ისე უყურებს რა ანუ ამის კარგ ეფექტებს საერთოდ რაც რო გადის აშკარად ანუ ეს აბუირებული თემები, რომლებიც ოდესღაც რაღაცა რაღაცებს არაწყობდათ, ადამიანის გონების გაფართოება არაწყობდათ მასიურად თუნდაც რა, მე ამას ეგრევე ხედავ რა. მასიურ გონების გაფართოება ბევრი მართველი ძალისთვის დიდი პრობლემაა, ჩემი აზრით. იყო ყოველ შემთხვევაში და დღემდე არის. აი ისე არაწყობდათ ეს არ არის ნახეპეკო. კი, შეიძლება ესე ჩეხენტო, რომ მეფეს არაწყობდა ჭკვიანი. ანუ რატო ალკოჰოლი არა, მესმის, არანახე, მესმის. ესეთი კუთხითაც შეგვიძლია შევხედოთ, რომ მეფეს არაწყობს ჭკვიანი მოსახლეობა, იმიტომ რომ არ გადააყენონ და სულ მეფე იყოს და ის დებილებიც და სულ ეს დაუკუნდა. სიტყვაზე მარტო პრიმიტიულად თქვა კაცო, აბა რა. ეხლაც დაუშვათ იგივე ხდება, გვასმევენ, ვაჭმევენ, გვადებილებენ, საციუმს გვიკეთებენ თუ რა, ანუ რეალურად ჩვენ თუ ვიკეთებთ, ხო, ნახე თუ შეხედა. აი ის რაც გონია, რომ თითქოს ადამიანმა სპეციალ აკეთა სპეციალურობაც არის თამაში. ის მეფეც მეფობით თამაშობს, მეფობანობით, დაიგე და ის მასი ფუნდამენტური რაღაცა კი არ არის, რაც იმას აი გათვლილი აქვს, რომ ეს სამყარო აუცილებლად ესე უნდა იყოს, რომ შემდეგი მეფეც უნდა ადებილებდეს იმის შემდეგ ის და ეხლა რაღაცა ისეთი სისტემა უნდა მოვიგონოთ, რომ ეს ხალხი სულ ჩვენ გვემორჩილებოდეს, ჩვენ ვართ ილუმინატები, ჩვენ ვართ ვინა ვიღაცეები, ხო, ერთის ნამდვილი შვილები და ესენი სამი კაცი რომელიც ოფიციალურად მართავს და რაღაცა, ხო, სამი კაცი ვართ, აი ეს არის what the fuck, ეს არის ესეთ შეულებრივი სპექტაკლია თუ არსებობს, ატო უნდა იყოს ეს პირიქით იბადები მართლა გულწრფელად საცივისთვის იბადები თუ დააკვირდები ბევრი ადამიანი საცივით მოკვდარა რა, ანუ მართლა ჭამასმაში ყვება, რამდენი ქართველი ყვება მართლა ჭამასმაში, ხო, რეალურად ჭამასმა, ანუ მართლა მაგისთვის არ რატო გვიტყვი, რატო გონია რომ ადამიანი მაინც და მაინც დიადი მიზნებით უნდა დაიბადოს, გადაარჩინოს ერთი მინიმუმ 5 კაცი სიკვდილს, ერთი 5 პოემა, 3 ლექსი და დაწეროს, აუცილებლად უნდა გასხივოს ეს და დატოვოს მე ისეთი ყველა, ეგ როგორ უნდა ვქნათ კაცო, ეგ რანაირად არის. ზოგი მართლა საცივისთვის იბადება, არში ძუძუსთვის. ესე რო აკეთოს რა, რატომაც არა. იცი რა გაიკეთებ ეს ნდრილებ. ესე გაიკეთებია ძუძუში? არ მითხრა რომ ეხა кай არ არის. кай არ არის? ხო შეიძლება მაგისტრს დავიბადე მე რა ვიცი. შეიძლება მაგისტრსა შეიძლება არ დაიბადე, მაგრამ ხოცა ხო ხო ხოცა მოგიდერ ვიღაცა შეიძლება დაიბადა, ისეთი кайია ეგა? რო მართლა მაგისტრს დაიბადა რა. ხო რა მის მიზანი. ნუ მიზანიც არა, თვითონ კი არ ეძახის მიზანს. თვითონ რო უთხრა რომ შენი მიზანი ეს არისო, შეგეწინააღმდეგება. თვითონ ასე ჩამოაყალიბე. გეტყვის დაჟე მე ღმერთი შვილი ვარო რა. არა და ეს უნდა. ხო მაგრამ თვითონ შექნა ხო მიზანი რა ანუ. თვითონ რა ძუძუ? არა. ძუძუ დახვდა და მოუნდა პროსტო. ვიღაცას დახვდა ძუძუ და არა სადგურო. იქთი ანუ ვიღაცა ძუძუ დახვდა და სადგურო აირჩია და ვიღაცა ძუძუ დახვდა ძუძუ. ხო. და ანუ ხო შეიძლება რომ ეს ну შენი რაღაცა მიზანი სიამონება აიღო და შენ ცხოვრების მთავარ კრედოდიქციო.
ხო, ანუ რა ეს წვილი არ იქნება პრინციპი. შენ ვერ იქცევ ბიჭო, შენი მოქმედება არ არის კრედოთ აქცევა. როგორც კი შენ თვითონ იქცევ ამას კრედოთ, ხო? შენ თვითონ ამას აკეთებ რაღაცა წესით. უი, დღეს 5 ჯერ ვისიამოვნე, 6 ჯერ უნდა მესიამოვნა და მაკლია ერთი სიამოვნება. ეს ნუ არ არსებობს ესე. ადამიანი ამას სპონტანურად აკეთებს მაინც და პროსტო რისი თქვა მინდა რომ ყურადღება იქმიდის. სპონტანურად ხო ეხა ეგ გაცხოვრება. ყურადღება ხო, გაცნობიერებულა წესად არ არის. ყურადღება პროსტო იქმიდის, სადაც შენი ყურადღება მიდის რა, იქ მიდის რა, ანუ გულს ფელად გაინტერესებს ის. და ვისე ან ვინც მოიწყენს? რომელი ადამიანიც მოიწყენს და ნახედავს, კაი ხო, სოსის, ნუ აი ამოვიდა რა და მე უკვე ის ავტომატურად სადგურს უყურებს და იქით მიდის რა, იოგისკენ, ლსდს სვავს. რატო არ არის ლსდ პოპულარული, თუ ესეთი მაგარია? რეალურად ხო, ადამიანს რატო არ მოხდა და არ არის ესეთი ტოტალურად გავრცელებული, ხო? რა უნდა? სოკო. ბორჯომში რა წახვიდე, ხო? იმდენ ფსიქოდელიურ სოკოს იყო, რა თქმა უნდა ბორჯომი ნებისმიერ ადგილას, ატყეში წადი და თუ იცი ძებნა სოკოსი, იმდენ სიკაიფებ, იკაიფებ ქვია, თორე სინამდვილეში იკაიფებ. ხო რა. ხო, ანუ რა, ყრია, ყველაფერი ყრია, ეგრე პლანი მიწაზე ამოდის, ვაფშე ყველაფერი გვაქვს რა. ვაფშე ყველაფერი გვაქვს. რატო არ არის, რომ ყველა იმას ვაკეთებს რა? რატო არ არ არის ნამდვილი? ყველა ხო, ყველა დაგრავს ფორ და ინტერესდება ის. ხო, ამიტომაც არის ყველაფერია. სოცხლებს სოცხენი იქნება და ეგ. ხო, ზუსტად აი ეგ არის. ყველა რო ეხა უცხოთ იმას ვაპირებთ. აი ზოგი საცივი ზოგი. ზოგი შუაშია საცივიდან. სოკომდე არის სადღაც შუაში საცივი. საცივსა და შეკო შორის რომ. ზოგი დარჩება, ზოგი მაინც გადაიწევა რომ ის რომ. ზოგი შეხვა კაცოს სოკომდე ვიცი. ქალები აი ხალივიც შეჭამა. ნიუკის მატყუ არა არის რეალურად მუხამორი ქვია, სადამყვანა. ქართულად გვაქვს სახელი მაგისთვის, სადამყვანა. სად ამყვანა, ეხლა ტყუილა არ ერქნა რა, ცა არის, ამყვანი არის და ეხლა დანჩენ თქვენ. ხო და შეჭამა ეს და გაგიჟდა რა, არ მოკლა. შეიძლება შეჭამა იქ სადამყვანა, შეიძლება ისე დამშვებო. და ინფექციურ დამშვების მერეც გწამო. მაგრამ სასიკვდილო აღარ არის და ესე შეიძლება მოკვდა და არ მოკვდა, მაგრამ გადაირია რა, ანუ არ იყო მომზად, იმიტომ რომ საცივიდან ეგრევე, ანუ ეგრევე ეგრევე სადამყვანი, ეგრევე სად ვერ ახვა რა, ჯერ საცივი კარგად ვუნდა უნდა ჩამო რა ბუჯვა და მე რე ახო აბა რა რაი რა საცივიანა იქ ვინა გიშო ფეხადა ზოგს მართლა ზოგ შეიძლება გონია რომ აქ რომ მოკვდები 60-ში იქნება ბერშო საცივი და ყოველების პოზიციაში არკლები ესე გვექნება ეს დაურის ბარკლები და შეჭამა ყოველების ჩამწოლებით და შეჭამა და ეგრე ხო არ არის ახლა სამაგის რომელსაც შევიკრა და ფატაშორი სამოთია და ეს უგიეშია ვაფშე ხო ძალიან ბევრი ვილაპარაკობ